შემდეგი მონაწილე შალვა ყარალაშვილი აპლოდისმენტ. გალი გალი გალი. გამარჯობა ბატონო შალვა. მოგესალმებით. ეს მემართება ხო? გამარჯობა. სასიამოვნო რა გესტუმრეთ. მოგესალმებით. ზურა ყარალაშვილს ხომ არის თუ შემთხვევით? არა, ხო მე ვიცნობ ზურა ყარალაშვილს და შალვა ყარალაშვილი. საყვარელი ცხოველი ბოცვერი. სოგმაროვიც კურდღელი შეგიყვარდება, ვიდა ბოცვერი უნდა იყოს და შესაბამისად მიყვარება კურდღელი. ხინკალს ხშირად ჭამთ ხოლმე? არც ის. და ერთ იმანზე გავამახვილო ყურადღებას თქვენ ანკეტაში ერთი გრაფა არის იდეალი ქალი კაც უღიპო. ორივე იგულისხმება კაცი და ქალი. უღიპო, უღიპო. ანუ თქვენ ძირთად უფრო მიშესნაირი ადამიანები მოგწონთ. ჩემნაირები დრო არო ჩემნაირებიც მოეწონოს ბატონ შალვა ყარალაშვილს. მე გავალ და იცინე თქვენ და იყავით. ძალიან კარგი. ანუ სპორტული ადამიანები ძალიან ძალიან მიხარია. ჩვენ სტრატეგი აი ჩემი სტრატეგიული პარტნიორი ვიპოვე აი არა რო არ უყვარდა ბატონ შალვას მე და ეს ადამიანი კი ბატონო გაიხარეთ ეს ყველაფერი ხუმრობით შეგვიძლია რა უნდა და ვაგზელებ დაიწყოთ შეგვიძლია თუ ბატონ შალვას ასები ხომ იცით აში მზადვართ 3 2 1 სიგნალი ხარაზი მეცახალად ჯაღალა გორში ჩავიდა იქ ერთ დედაბერს მაწვნით სავსე ქილები დატურთული ვირი მიჰყავდა. ჯაღალამ უთხრა: ნუკლეინან მაგ ვირთან რაღაც დამაბარეს. უნდა გადავწეო. დედაბერმა ნება დართო. ჯაღალა სახით ვირისკენ დაიხარა და ამ დროს ჩიბუხიდან ვირს ყურში ცეცხლი ჩააყარა. გამწარებულმა ვირმა აქეთ-იქით ხტომა დაიწყო და წიხლების როლა. მაწვნის ქილებს თუ დაამტვრია. დედაბერი ჯაღალას წევლიდა. შეგულმკვდარო, ისეთი რა უთხარი ამ ვირს რომ ასე გულზე ცეცხლი მოედო. სიღნაღელი გიორგი ტუალეტში შევიდა. ეძებს და ვერ უპოვია. გამოვიდა და ცოლს ეუბნება. რასაც ხარ თავის ადგილზე შეინახე. სამწუხაროდ ბატონო შალვა დრო გვეყო, არ ქვია ამას, გვეყო, მაგრამ ნუ არ გაიღიმათ შიურის. ხო, ყოველთვის ისე ჩემ ას გამოთქვა შესახებ უწმაწური ესე წეცქვევით ხუმრობებისთან დაკავშირებით, რომ როცა მე პირადად ვისმენ ხოლმე, ანუ ხუმრობას ველოდები, რომ როცა უწმაწური თემით იწყება, ველოდები, რომ ძალიან სასაცილო დასასრული უნდა ქონდეს. ანუ როცა ძალიან სასაცილო დასასრული არ აქვს, აი მაშინ პირი უკუ რეაქციას ვიღებ ხოლმე პირადად და აი ამას თუ გავითვალისწინებთ მონაწილეები, ჩემი აზრით კარგი იქნება უფრო. ანუ მე მიმაჩნია, რომ უწმაწური ხუმრობა შეიძლება იყოს, მაგრამ იმდენად პრეტენზიულია უწმაწური სიტყვა რაღაცა ისტორიაში, რომ უკვე რაღაცა ძალიან დიდი რაღაცა სიცილი უნდა წამოიღოს ამ ყველაფერმა, ანუ კი ბატონო. თუ ამ რისკზე მივდივართ, მაშინ უნდა ვიყო დარწმუნებული, რომ ეს აუცილებლად სასაცილო იქნება. თუ არ და ჩემი აზრით არ ღირს. თუ ამ ჩევას გავითვალისწინებთ, ნუ ჩემი აზრია ეს პირადად. მადლობელი ვარ. მაგრამ ძალიან დიდი მადლობა ბატონო შალვა რომ მოგზაინთ. აპლოდისმენტები გავაცილებთ.